ინკლუზიური სწავლების ცენტრია, რომლის ბაზაზეც არის ჩვენი თეატრალური დასი ცისარტყელა. ამ ხნის განმავლობაში ვითარდებოდით, ერთად ვანგრევდით სტერეოტიპებს, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიდან გამომდინარე ვითამაშეთ არაერთი სპექტაკლი, რომელსაც მაყურებლის მხრიდან მოწონება და დიდი გამოხმაურება პოვა. ეს არის დიდი გუნდი, ერთიანი გუნდი, პროფესიონალი ადამიანებით დაკომპლექტებული, რომლებიც ქმნიან ამ ყველაფერს და ფაქტიურად რასაც თქვენ ჩვენ სპექტაკლებში ხედავთ, ეს დეკორაცია იქნება, თვითონ ფორმები იქნება, თავად კერავენ ყველაფერს და ხატავენ. გვაქვს ჩვენ პატარა სცენა, რომელშიც სარეპეტიციო ოთახი ცალკე, სადაც ეს ჩვენი სპექტაკლებიზე მეცადინეობთ, რეპეტიციებს გავდივართ და შემდეგ უკვე ფაქტიურად გავდივართ ქალაქის სხვადასხვა სივრცეში. ჩვენი ყველა სპექტაკლი არის ინტეგრირებული, შესაბამისად ცენტრის, ანუ ჩვენი ინკლუზიური ცენტრის მოსწავლეების გარდა ყავს სხვა სკოლიდანაც ბავშვები, რომლებიც ღებულობენ მონაწილეობას, ასევე იგივე სკოლის სხვა მოსწავლეები, სხვა კლასის მოსწავლეები. შესაბამისად მთლიანად ეს თვითონ იდეა, რასაც ქვია ინტეგრირება, სრულად არის ჩვენ სპექტაკლებში როიტყვიან ასახული და განხორციელებული. ხშირად მაგალითად მშობლები მწერს ეს, რომ თუ შეიძლება, რომ აი ჩემი ბავშვიც მე ვნახე თქვენი სპექტაკლები და მოგწონს და თუ შეიძლება, რომ ჩემი ბავშვიც მოვიყვანო. არსებობს ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია რაღაც ნიჭი, რაღაც ის მიმართ უფრო მეტი დამოკიდებულება და შესაბამისად ჩვენც თითოეულ ჩვენთაგანსაც არ გვაქვს უსაზღრო შესაძლებლობები. ერთმანეთს შევეჩვიეთ, ისინი კი არ ადაპტირდნენ, არამედ ჩვენ ადაპტირდით და ერთ გარემოში შევიკარეთ. ფიქრობ, ამ ხნის განმავლობაში შეიცვალა ის დამოკიდებულება საზოგადოებაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების მიმართ. გახსნილობისთვის, ერთმანეთთან მისვლისთვის უფრო გჭირდება მსგავსი აქტივობები. შესაბამისად არ უნდა ვიყოთ რაღაცას მიმართ, ანუ კედლები არ უნდა ავაშინოთ. კვირეულს რო ხსნი, უკვე განსაკუთრებული მღელვარებაცაა და პასუხისმგებლობაცაა. ყოველთვის ჩვენ ვამბობთ, რომ განსხვავებულობა ეს არნიშნავს რაღაც ისეთს, რის გამოც შენ უნდა იყო თქვა გარიყული.